ზოგადად მოკლედ გულახდილი პოდკასტი ვართ და ვცდილობთ რომ ყველაფერში გულახდელები ვიყოთ და ჩვენი მსმენელებიც ორგანულად და ნელა გავზარდოთ ისე რომ ვისაც უსწორდება და აინტერესებს იმათ გვისმინონ და რაღაც კლიკბეითებით და რაღაცებით არ გვინდა რომ ყურადღება მივიქციოთ მაგრამ თუ თემა მოიტანა და რაღაცისაც ვლაპარაკობთ რა თქმა უნდა როცა ვამონტაჟებთ ხოლმე ვიდეოს რაღაცა ფოტოზე ან აღწერაში ან ვიდეოში ან მეში ჰაშტეგებში და კეპშენში რაღაც დამაინტრიგებელ სათაურებს ვცდილობთ რომ ჩავორთოთ მით უმეტეს რომ ჟურნალისტიკასა კომუნიკაციებში მარკეტინგებში და ლაყბობაში გამოცდილი ხალხი ვართ მაგრამ ძალიან ისიც მოკლედ ზღვარს არ გადავდივართ რა იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არ არის მაგრამ თან გვინდა რომ ეს რაღაც YouTube-ის ალგორითმი გავარღვიოთ იმიტომ რომ მოგეხსენებათ მე კი ვაჰეითებ მაგრამ სამწუხაროდ ხალხი YouTube-ზე უსმენს პოდკასტებს და არ იზიარებენ ჩემს ფილოსოფიას რომ პოდკასტი არის მოსასმენი და შესაბამის აუდიო მედიუმებში უნდა მოიხმარდე. და YouTube-ის ალგორითმის გარღვევა ძალიან რთულია მოგეხსენებათ კონსისტენტურობა უნდა რომელიც ჩვენ არ გვაქვს, clickbait უნდა რომელიც არ გვაქვს. და ასე შემდეგ, ცნობადი სახეები და რაღაცა ესეთი რა. კონტენტი სხვანაირი. რაც თორე კონსისტენტური. ხო და ამიტომ საბამ შემომთავაზა რომ ამ რუბრიკას რომელიც ახლა ხანს მოვიფიქრეთ ესეთი მოკლე ფორმატის ამ ხმოვან ჩანაწერებს დავარქვათ ფარული ხმოვანი ჩანაწერები. რომ ნახოთ გავარღვევთ თუ არა YouTube-ის ამ ალგორითმს. ხო და თვითონ ამ ჩანაწერებისთვის ფარული ჩანაწერების დარქმევა არ მინდა, იმიტომ რომ არ არის არაფერი ფარული, პირიქით გულახდილი პოდკასტი ვარ და ერთმანეთს ეწინააღმდეგება. შესაბამისად სატესტოდ წერ ამ voice, რომელსაც დავარქვევ ფარულ ხმოვან ჩანაწერს. და შევხედავ გამოიტანს თუ არა შედეგს იმისთვის რომ თლიანი რუბრიკა არ გავაფუჭო და კლიკბეითით პეცი არ დავუკარგო. იმიტომ რომ მაინც იმას ვაწუხები რომ YouTube-ის მსმენელი უბრალოდ YouTube-ზე მსმენელი ძირითადი ტარგეტი არ იყოს. ეხლა მივხვდი რომ დიდ ნაწილს შეურაცხყოფა მოგაყენეთ ბოდიშს გიხდით. უბრალოდ ანუ პოდკასტის OG ან ტრადიციული პოდკასტის ის ირღვევა პრინციპი და ეგ არ მომწონს რა ყველაფერს პოდკასტი ქვია რასაც ლაპარაკებენ არა და სადაც ლაპარაკობენ არა და ზოგი უბრალოდ გადაცემა ზოგი რაღაცა ზოგი შოუა და ასე შემდეგ ანუ მიკროფონთან უბრალოდ ლაპარაკი პოდკასტი არ არის ანუ შეიძლება ძალიან OCD და ტექნიკური ის არის ხა ეს წუწუნი და ცოტა ისეთი არა სნობური მაგრამ რა ვქნა არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო რომ ყველაფერი პოდკასტი არ არის სადაც მიკროფონთან ადამიანები ლაპარაკობენ და ამიტომ ვეწინააღმდეგები მოკლედ მაგრამ თან ვიუებიც მინდა აი ისიც მინდა და ესეც მინდა ამიტომ ინებეთ ეს სატესტო voice-ი ფარული ჩანაწერებით რომელშიც არაფერი პაროლი არ არის. Hello. აბა ნახოთ როგორ მუშაობ. თქვენ შეგატყობინებთ აუცილებლად შედეგებზე ან რომელიმე სრულმეტრაჟიან ფორმატში ან update voice ჩავწერ.